საქართველოში, შვეიცარიელში გიუნტერ ბეხლერი საჩხერე სესტუმრა და საქველმოქმედო ფონდატუს მიერ აშენებული ობიექტები დაათვალიერა. ელს კოალიცია ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარობის კანდიდატმა მანანა კობახიძემ უმას მიძლა. საქველმოქმედო ფონდს საჩხერეში 100-მდე ობიექტი აქვს აშენებული. ეს ობიექტები სახელმწიფოს კუთვნილება. ატუს მიერ აშენებულ ობიექტებს შორის არის საჩხერის სამედიცინო კომპლექსი, თანამედროვე საცურაო ვაუზი, რიტუალების სასახლე და 30-ზე მეტი ახალი სკოლა. Ჩხერის რაიონში სტუმრად არის შვეიცარიის ელჩი. Მას სურდა, რომ ენახულებინა ის ნაგებობები, შენობები რაიონში, რომელიც არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებით მისი დაფინანსებით წლების განმავლობაში აგებული. Უბრალოდ აინტერესებდა, ინფორმაცია რა თქმა უნდა ჰქონდა, მაგრამ რასაც უშუალოდ უყურებდა ნახულობ, ის არის უფრო, ასე ვთქვათ, შთამბეჭდავი.